ძალიან ბევრი ვისაუბრეთ არჩევნებზე, თუმცა ალბათ მნიშვნელოვანია, რომ არჩევნების დღემდე კიდევ ერთხელ შევაჯამოთ, რა უნდა გვახსოვდეს, რა უნდა გავაკეთოთ და რა არ უნდა გავაკეთოთ. Აუცილებლად გადაამოწმეთ საკუთარი თავი და ოჯახის წევრები საარჩევნო სიაში. არჩევნების დღემდე წინასწარ გაიგეთ თქვენი საარჩევნო უბნის მისამართი. დარწმუნდით, რომ არჩევნებზე მიდიხართ ვადიანი პირადობის მოწმობით ან პასპორტით. საარჩევნო უბანზე გამოცხადდით დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე. თუ რიგები დაგხვდათ, არა უშავს, მოთმინებით დაელოდეთ საკუთარ რიგს. Თუ საღამოს 8 საათია და თქვენ ისევ რიგში დგეხართ, არ ინერვიულოთ. Komisiyiz წევრები ვალდებულნი არიან აღგრიცხონ და მოგცენ საშუალება რიგის დასრულებამდე არჩევნებში მიიღოთ მონაწილეობა. ხმის მიცემის დროს უნდა გახსოვდეთ, რომ უნდა გააფერადოთ მხოლოდ ერთი სუბიექტის გასწვრივ არსებული წრე. Არ ინერვიულოთ, თუ ახალი პროცედურები არ იცით, ვინაიდან კომისიის წევრები ვალდებულნი არიან ბიულეტენის გადმოცემამდე აგიხსნათ, როგორ უნდა მისცეთ ხმა. Შეკითხვა გაგიჩნდებათ? Აუცილებლად დაუსვით კომისიის წევრს. გაფერადებული ბიულეტენი არავის აჩვენოთ. ხმის მიცემა ფარულია. ხმის მთვრელ აპარატებზე ბევრი ჭორი დადის, თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ მისი ერთადერთი ტექნიკური ფუნქცია ბიულეტენების დათვლაა. არავის გადასცეთ თქვენი პირადობის მოწმობა ან პასპორტი. Არავის მისცეთ თქვენი პერსონალური მონაცემები თქვენი ნების საწინააღმდეგოდ. Თუ კი პერსონალური მონაცემების გადაცემას გაიძულებენ, აუცილებლად დაუკავშირდით სადამკვირვებლო ორგანიზაციებს. Არ გადაუღოთ საარჩევნო ბიულეტენს სურათი კაბინაში ხმის მიცემის დროს. Კიდევ ერთხელ გვახსოვდეს, რომ არ უნდა შემოვხაზოთ საარჩევნო სუბიექტი, არამედ გავაფერადოთ. Არავის აჩვენოთ, ვის მიეცით ხმა. Გახსოვდეთ, თქვენი ხმა ფარულია. Არჩევნებზე ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღება მნიშვნელოვანია, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ თქვენ და თქვენი ოჯახის წევრები წახვიდეთ არჩევნებზე.